Kidevertkhel mogesalmobit etershi akhali 6-ze 2 giga kvarenchvladzestan ertat. Dezdilit Batumis Delfinariumshi datsvis politsia shevda Delfinariumshi politsiis shesvla direktoris gatavisvlebas ukavshirdeba. Paralelurat direktoris gatavisvlebis sakitsis Batumis sakrebulo ganikhilavda. Tumsa sakrebulos khdoma damtavrebuli ariqo rotsa Delfinariumshi meris zarmomadgenlebi da datsvis politsia mevida. Batumis Delfinariumis shenobashi sakhamtsipo datsvis tanamshomlebi mashin gamochitnen rotsa Batumis sakrebulos khdomaze Delfinariumis direktoris mokhsnis sakitsi dris tsesrikshi jer kidev aridga. Მასაკრებულოს გადაწყვეტილების მიღებამდე რამდენიმე წუთით ადრე ბათუმის მერის მოადგილესთან და მერის ადმინისტრაციის ხელმძღვანელთან ერთად ობიექტის გადაბარების პროცედურა დაიწყეს. Ჯერჯერობით არაფერი არ ვიცი. დღესდღეობით ცვლაში და რა ვიცი რა არის. გამარჯობა. გაგვეცანი თუ შეიძლება? ოფისში დასტანჟონები. ოფილი? რატო უკვე ოფილი? უკვე ვარ ერთ უკვე სხვას. გადაგამენეს? ის გადა. ვინ გადაგაკენა? ერთად ამიანე ვინ არის გვერდებში? ოფილი დასტანჟონები. ჯერჯერობით. Batumis Sakrebulos gadaçqvetilebit Delfinariumis mokvedi direktori Natalia Zoidze Gela Bolkhvadzem chaanatsula. Gela Bolkhvadze amdromde Batumis khelovnebisa da kulturis tsentris khemdzvanelad mushaobda. Delfinariumis ukve qopili khemdzvaneli Natalia Zoidze ar gamoriçxavs rom misi gatavisupleba shesazluga kartul otsnebastan kavshiris gamomomxtariqo. Modit ase vtkvat, kartul otsnebas vucherkhmas me mkhars me jerkhma magl arts adar gamitsxadebia. Ase ro es ar sheileba iqos pirdapir ese chamoqalbebuli es tina დადება თუმცა შესაძლებელია ესეც იყოს იმიტომ რომ კი ბატონო მე ალბათ მაინც მოვიაზრები როგორც არ ვიცი ამას პოლიტიკური სარჩული დავადო თუ არა არ ვიცი მართალი გითხრათ ბათუმის დელფინარიუმის შავი ზღვის ფლორისა და ფაუნის შემსწავლელი სამეცნიერო ცენტრის შემადგენლობაში შედის რომელსაც მენეჯმენტ სერვისი ხელმძღვანელობდა ცენტრი ასევე მოიცავს 6 მაისის პარკს ზოოპარკს და ლაბორატორიას ცენტრის შემადგენლობაში არსებული ობიექტები ბიძინა ივანიშვილმა აღადგინა და საჩუქრად ბათუმის მერიას გადასცა, თუმცა მერიამ ობიექტების მოვლა ვერ უზრუნველყო და 19 წლის ვადით მართვაში მენეჯმენტ სერვისს გადასცა. Ქართო ჯგუფისა და პროგრეს ბანკის 21%-იანი წილის აქტივების დროებითმა მართველმა დაპირება არ შეასრულა ვლადიმერ უგულავას მედიისთვის დღეს უნდა გაემხილა სამოქმედო გეგმა, რომლის შესაბამისადაც მან და მისმა გუნდმა ქართო ბანკისა და პროგრეს ბანკის ფინანსური გაჯანსაღება უნდა უზრუნველყოს. სასამართლოს მიერ დანიშნულმა იზოლებითი აღსრულების მართველმა 16 კომპანიის საკუთრებიდან ბიზნა ივანიშვილისთვის დაკისრებული ჯარიმა სახელმწიფო სასარგებლოდ უნდა ამოიღოს. საახსრულებო წესებით ვლადიმერ უგულავას ხვიზი ქონების იზოლებით მართვისას დაყადაღებული აქტივების გაყიდვა გრძელება. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მოთხოვნა მან მხოლოდ ბანკის შემოსავლიდან მიღებული მოგებით უნდა დააკმაყოფილოს. პირველი სამუშაო დღე ერგნეთის ბაზრობის აღდგენასთან დაკავშირებით ბიძინა ივანიშვილის მიერ გორში გაკეთებულ განცხადებას ქართულ-ოსური კონფლიქტის ზონის მოსახლეობა ეხმაურება სოფელ ერგნეთის მცხოვრებლების განცხადებით 2004 წელს ქართული მხარის მიერ გაუქმებული ბაზრობა ერთადერთი სასიცოცხლო არტერია იყო, რომელსაც ეკონომიკური სარგებლის გარდა ქართველებისა და ოსების შერიგებას ემსახურებოდა. კოალიცია ქართული ოსნების ლიდერმა 15 ივლისს გორში მოსახლეობის წინაშე გამოსვლისას ერგნეთის ბაზრობის აღდგენის აუცილებლობაზე ისაუბრა. უფრო ვრცლად მთავარ გამოშვებაში ზუსტად 9 საათზე. თითქმის შერიგებული იყო უკვე ხალხი, ერთად ამუშავეთ ყველანაირად. ამის დაკეტვამ ხალხი გააღიზიანა. ეს ხალხი ერთმანეთთან კარგად იყვნენ და ყველა კმაყოფილი იყო, რომელსაც არ უნდა შეეკითხო სოფელში, ყველა კმაყოფილი იყო, რომ ერგნეთის ბაზრობა არსებობდა. ერგნეთი იქცა საქართველოს გაჭირვებული მოსახლეობისათვის ძუძუთ. როცა გააუქმეს ბაზარი, აი გაბედულად ვიტყვი. ნამდვილი კონტრაბანდა დაიწყო მაშინ. ლიმიტი სატელიტურ თეფშებზე ლილოს ბაზრობაზე დიდი რაოდენობით სატელიტური თეფში შეძენა პრაქტიკულად შეუძლებელი გახდა. მყიდველს რამდენიმე სატელევიზიო მიმღების ყიდვაზე უარსებობენ მიზეზად კი თეფშების სიმცირეს ან დაზიანებულ მიმღებს ასახელებენ. გამყიდველები კონკრეტულ მიზეზის დასახელებისგან თავს იკავებენ, თუმცა გავრცელებული ინფორმაციით მარტ 1-ზე მეტი თეფშის გაყიდვა ეგრძალებათ. ლილოს ბაზრობის ადმინისტრაცია კატეგორიულად უარყოფს გავრცელებულ ინფორმაციას და ამბობს, რომ ინდმეწარმის საქმიანობაში ისინი არ ერევიან შესაბამისად გამყიდველი დამოუკიდებლად იღებს გადაწყვეტილებას თუ რამდენი თეფში გაყიდოს.
Ახალგაზრდული ალიანსი ეკონომიკური სამართლიანობისა და ბიზნესის თავისუფლებისთვის ტელეკომპანია მაესტრო სატელიტური თეფშების დააყადაღებას ინფორმაციის გავრცელების შეზღუდვად და ბიზნესზე განხორციელებულ ზეწოლად მიიჩნევს. ალიანსი თვლის, რომ სახელმწიფოს მხრიდან განხორციელებული ქმედება სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებას შეზღუდავს. ახალგაზრდული ალიანსი ეკონომიკური სამართლიანობისა და ბიზნესის თავისუფლებისთვის დღეს ჩამოყალიბდა, მასში იურისტები და ეკონომისტები გაერთიანდნენ. Sancția იყო წვინა კომერციული თვალსაზრისით გამიზნული აქცია, ეს იყო მოგებაზე გათვლილი აქცია და შესაბამისად არსებობდა სახელმწიფო აუდიტის ის კონკრეტული არგუმენტაცია და დასკვნა, რომელიც ტელეკომპანიას წარმოაჩენდა როგორც სამართალ დამრღვევს. საერთაშორისო საქველმოქმედო ორგანიზაცია ფონდი კომაგი მაესტროს სოლიდარობას უცხადებს ამის შესახებ ორგანიზაციის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ანათქვამი. საერთაშორისო საქველმოქმედო ორგანიზაცია ფონდი კომაგი სოლიდარობას უცხადებს ტელერადიო კომპანია მაესტროს და მხარს უჭერს საქართველოში მედიის თავისუფლების დაცვის მიზნით ჩატარებულ ყველა ღონისძიებას, ვინაიდან მიაჩნია, რომ მედიის დაყოფისა და შევიწროების ფაქტები საქართველოში დემოკრატიის ხარისხს კიდევ უფრო დაბლასწევს, ხოლო მოსახლეობას ინფორმაციის თავისუფლად მიღებისა და ქვეყანაში არსებული პოლიტიკური პროცესების სწორად შეფასების საშუალებას უზღუდავს. ეს კი არჩევნების დემოკრატიულად და გამჭვირვალედ ჩატარებას კვლავ საფრთხის ქვეშ აყენებს, ნათქვამია ფონდი კომაგის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. Media გაერთიანება სოლიდარობა მედიის თავისუფლებისთვის წარმომადგენლებმა მთავარ პროკურატურასთან ტელეკომპანია მაესტროს მხარდასაჭერად სიმბოლური თეფშების აქცია გამართეს. მედია საშუალებების წარმომადგენლებმა მაესტროს მეცხრე არხის და გლობალ ტივის სტიკერებიანი ერთჯერადი თეფშები გამოფინეს. როგორც აქციის მონაწილეები აცხადებენ, მაესტროს გარშემო ბოლო დღეების განმავლობაში განხორციელებული ქმედებები თავისუფალი სიტყვის შეზღუდვის მცდელობას წარმოადგენს. Apelacio სასამართლო, როგორც მოგეხსენება, უარი თქვა და საბოლოო აღანიშნი არსაც იურდება. აქედან გამომდინარე, ერთადერთი რასაც ხედავ გამოსავალს, ეს არის ისევ და ისევ უცხოვრთის საარჩევებისა და უცხოვრთის კომპანიების საქართველოში ჩაყენებას და ჩვენ სამართლებრივად კიდე ჩვენი ინვესტორები მიყვებიან ბოლომდე და ევროპის სასამართლომდე მიიღოთ ეს ისტორია. მაესტროს წინააღმდეგ შეტევას ვაპროტესტებ, თვალშეილება ჩემს მედია საშუალებას მოვადგენ ზეგ თქვენ და საერთოდ თავისუფალი სიტყვა საერთოდ ვეღარ შეიძლება გავიკეთოთ. ეს შენ გეხება პოლიტიკურ პარტიებს დიალოგისა და შეთანხმებისკენ მოუწოდებს. კამპანიის მონაწილე არასამთავრობო ორგანიზაციები ნაციონალური მოძრაობის მიერ გაჟღერებულ ინიციატივას ეხმიანებენ, რომლის მიხედვითაც საარჩევნო პერიოდში პოლიტიკური პარტიების ქცევის წესების დადგენა უნდა მოხდეს. ეს შენ გეხება წარმომადგენლების განცხადებით, ბოლო პერიოდში საარჩევნო გარემო არაჯანსაღია და მოვლენებმა შემაშფოთებელი ხასიათი მიიღო. არასამთავრობო ორგანიზაციები ნაციონალური მოძრაობის 4 პუნქტიან ინიციატივას არასაკმარისად მიიჩნევენ და პოლიტიკურ პარტიებს საკუთარ რეკომენდაციებს აძლევენ. ვინაიდან გაჟღერდა ინიციატივა, რომ ასეთი შეთანხმება მოხდეს, მიგვაჩნია, რომ ეს შეთანხმება ნამდვილად იქნას მიღწეული, მაგრამ აქვე არის მნიშვნელოვანი, რომ საკითხები და საკითხების ჩამონათვალი იყოს არაერთი მხარის მიერ შემუშავებული, არამედ იყოს მაქსიმალურად სხვადასხვა მხარების ჩართულობით შემუშავებული. აქვე ჩვენ შევთავაზეთ ის საკითხები პოლიტიკურ პარტიებს, რომლებიც ჩვენ მიგვაჩნია მნიშვნელოვნად და ვფიქრობთ, რომ ის 4 პრინციპი, რაც იყო მაგ ერთიან ნაციონალური მოძრაობის მხრიდან შეთავაზებული, არ არის საკმარისი და არასახავს სრულად ყველა იმ პრობლემას, რა პრობლემებიც არსებობს. ყველა მხარე მაქსიმალურად ხელი უნდა შეუწყოს მედიის საქმიანობის თავისუფლებას და არ უნდა კონდეს ადგილი ჟურნალისტებს და მედია საშუალებებს შორის დაპირისპირებას და აღკვეთონ ესეთი ქმედებები. გარდა ამისა, განსაკუთრებულ აქცენტს ვაკეთებთ ამომშველის მოსყიდვის ფაქტზე, რომელსაც შესაძლებელი ადგილი ჰქონდეს როგორც პოლიტიკური პარტიების მხრიდან, ასევე სახელმწიფო საბიუჯეტო რესურსის გამოყენებით ხდებოდეს ამომშველის მოსყიდვა. ჩვენ, რა თქმა უნდა, პასუხისგებლობას ჩვენ თავზე ვერ ავიღებთ იმაზე, შეასრულებენ თუ არა მხარეები იმ მოთხოვნებს, რომელიც გაწერილი იქნება ამ მემორანდუმში. რა თქმა უნდა, ეს ძალიან გადამეტებული შეფასება იქნება ჩვენი თავის, თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენ გვაქვს მექანიზმები იმისთვის, რომ გარკვეული ქმედებები, ორივე მხარის მიერ განხორციელებული ქმედებები შევაფასოთ და ვთქვათ, ეს იყო სამართლებრივად სწორი თუ არა.
კუთვნილი პენსიისა და სადაზღვო პოლისების ასაღებად ლიბერტი ბანკში პენსიონერებს რამდენიმე საათიან რიგში დგომა უწევთ. ისინი ბანკის ფილიალებში არსებულ არაორგანიზებულობაზე საუბრობენ. Დღესდილიდან პენსიონერთა რიგებია ფოჩის ლიბერტი ბანკის ფილიალებთან პენსიონერების აბენსიო თანხასთან ერთად მიღებული ახალი სადაზღვო პოლისის პირობების გამო უკმაყოფილებას გამოთქვამდნენ. Სწორედ ამ დროს ფოთის ცენტრალური კლინიკის დარბაზში პენსიონერების მცირე ჯგუფთან ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის სურაბ ჭიაბერაშვილის შეხვედრა მიმდინარეობდა. მინისტრმა პენსიონერებთან ახალ სადაზღვო პოლისებზე ისაუბრა. Პოლისი მქონდა, დახმარება მქონდა. Magram, logadavedi, turkeja, gadmovedi, ertidrit, mikmomirsen, se dadi, turkeja, da mușa opod. Arazdus arbkondia me polis. Varme, oriģupis invalid. Toliliva, sohomida. Oda akshoruba. Polis era mak, asociamenti mak, risarakvia, pensia. Samas arbkopis. Დღეიდან არც ერთ საპენსიო განყოფილებაში რიგში არავინ ჩადგება. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა დღეს ბათუმში განაცხადა. პრეზიდენტმა სადაზღვო პოლისების დარიგებისას ლიბერტი ბანკის ოფისთან გრძელი რიგების გამო ბანკის ხელმძღვანელობას შენიშვნა მისცა. მიხეილ სააკაშვილი პირადად ეწვია ბანკის ერთ-ერთ ფილიალს და ბანკის ხელმძღვანელობა გააკრიტიკა. პრეზიდენტი ლიბერტი ბანკში შეკრებილ პენსიონერებს დაპირდა, რომ მომავალი წლიდან მათი პენსია $100 გაიზრდება. სააკაშვილმა ლიბერტი ბანკის ოფისში ბათუმში არსებულ გაჭირვებაზეც ისაუბრა. Pensionerii am pierdut, iar de mi-am deihane. Sigurile, ce mai ușui, damate, halki, ce da loțulo, ce da loțulo, da loțulo, tu vedem să curebi, nu e pere, care a chedat loțul și da tu cureb, care tu ora si cațiari, da istra cu el, obșii lui cu tebe, dar să curebi de mine, nu mă duc. Idee, că sad mi-o nahau, da se traga, da se tot ce am urtat, m-am spus, pe se vise ce se spune. Ne, este pena, a chimit un han, da ce n-a chimit un artur, halki, vrem să curăm. Halki, sunt să curăm, lași ca mă cadă, შენობა შიგნიდან ხარ და ხალხი გარედან ხურება. ეს არის ხალხის სამსახური. Telecompania Rustaviori შენობასთან სასულიერო პირებმა საპროტესტო აქცია გამართეს. Მათ გადაცემა პოსტსკრიპტუმში ჟურნალისტ თენგიზ გოგოტიშვილის მიერ რუის ურბნისის ეპისკოპოსის მეუფე იობის შესახებ მომზადებული სიუჟეტი გააკრიტიკეს. სამების ტაძრის დიაკვანმა მამა ელიზბარ დიაკონიძემ აღნიშნა, რომ მან ჯერ კიდევ შარშანი ცოდა, რომ რიგი ტელევიზიები მეუფე იობის წინააღმდეგ მაკომპრომიტირებელ მასალებს აგროვებდნენ და აღნიშნული მასალები მას შემდეგ გამოაქვეყნეს, რაც მეუფე კოალიციის აქციებზე გამოჩნდა. Ყველა მისი განცხადება, რომელმაც ძალიან დიდი კრიტიკა დაიმსახურა არსებული თუ აი წინა მთავრობების ყოველთვის ეს პიროვნება ყოველგვარი შელამაზების გარეშე ამბობს იმას მოხევე კაცია და პირდაპირ ამბობს ყოველგვარი შელამაზე, რასაც ხედავს და რასაც გრძნობს. Მაღლივში მომხდარ უბედურ შემთხვევასთან დაკავშირებით კომენტარი მთამსვლელებმა გააკეთეს. ტატო ნადირაძის განცხადებით გოლეთიანი ხიდიდან მესამედ გადახდა, რაც შეეხება სპეციალურ დამცავ მოწყობილობას, ის 6-8 ტონა მასაზეა გათვლილი. ნადირაძის ვარაუდით უბედურის შემთხვევა ჩამკეტის დაზიანებამ გამოიწვია. დაღუპული მარიამ პანდიაშვილის ოჯახში ბიძინა გუჯაბიძე მივიდა, თუმცა მან კომენტარი არ გააკეთა. კომენტარს არც როუპ ჯამპინგის ორგანიზატორი მთამსვლელი ირაკლი გუჯაბიძე აკეთებს. Შეგვიდა გათხდა პირველი გათხდა ეს ორი ცალი პლასმასი მანქანის ჩამკეტ. შემდეგ ესენი რომ გათხდა დატვირთვა მოვიდა ორმა ქთოგზე, რომლებიც იყო ამ რუიანებში დამაგრებული და აი ამ რუიანებს გადახო ტორმუზებს ეს თოკი უნდა გაეჩერებინათ, ყველა ვარიანტში დაეჭირათ, მაგრამ აი რა მოხდა, როგორ ტორმუზიდან როგორ გამოძრა, ეს უკვე ბედის წერის ამბავია უფრო. ამერიკის ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის კვლევებს პოლიტოლოგები და სოციოლოგები აფასებენ. სპეციალისტებს ეჭვიეპარებათ კვლევების სანდოობაში. მათი შეფასებით ის, რომ ამდენი გამოკითხული პასუხებისგან თავს იკავებს, აჩვენებს, რომ ინსტიტუტმა მოსახლეობის ნდობის მოპოვება ვერ მოახერხა. Tendencia სულად აშკარაა. ნაციონალური მოძრაობას უმცირდება, ვთქვათ, პოლიტიკური წონა და ქართულ ოცნებას ემატებ. თუ ჩვენ ამ შეკითხვაზე პასუხს არ გამცემთ ახვედრით წილ შევხედავთ, ეს არის ძალიან მაღალი მაჩვენებელი. ჯამში ეს არის 38%. ასეთი мотиваცია უფრო მეტად გააჩნია ოპოზიციურ ამომრჩეველს. ეს ნიშნავს, რომ რესპონდენტებისთვის თვითონ მკვლევის პროცედურა სანდო არ იყო. ანუ მკვლევარებმა თავის მიმართ ნდობით რესპონდენტები ვერ განაწყეს, შეიძლება პირიქით დააფრთხეს კიდეც. და თუ კი დააფრთხე რესპონდენტი, ის აი ამ პასუხებს მოგცემთ, რომ არ ვიცი, რაღაც არ მინდა პასუხი და ასე შემდეგ. ან იმ პასუხს მოგცემს იმ პარტიას და გისახელებს, რომლისაც ეშინია, რომ მისგან რამე დაუშვებდება.
Cartul Iosneba India is Kulebs Arendoba, Mishes Ahab Koalicis, Press Speaker Maganat Hada Panjikis, Quint Biscovsi, Kulebi, Beuruna Hout, Tumsa Matisandoba, Koalicis, FTH, Citrus. Kulebs Sundoblobas, Labour, Stulipartia, Sushadeps, Shomis Partia, India is Kulebas, Helis Kulebis, Mirta, Eril Senara, Dapasevska, Zagania, Ganmartas, Umchatarabuli Kulebis, Degabim, Holot, Martuli Partis, Interesseps, Sahuriba, Tarial Ratam of Shevlis, Nebas, Argamohatos. Zagania Smith, India is rating a bit Helis Kulebam, Mali Archev Nebiska, Albibas, Stilops. საქართველოს ლეიბორისტული პარტია პროტესტს უცხადებს ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობას ჩვენი ქვეყნისთვის საარჩევნო თავისუფლების წართმების გამო და მიმართავთ გაერთიანებული ერების ორგანიზაციის დეკოლონიზაციის კომიტეტს დაიწყოს განხილვა საქართველოს როგორც დე-ფაქტო ამერიკის კოლონიური ტერიტორიის შემდგომ ბედზე. America's ეროვნულ Democratic ინსტიტუტმა პარტიების რეიტინგების პრეზენტაცია დღეს გამართა კითხვაზე ხვალ რომ საპარლამენტო არჩევნები იყოს გამოკითხულთა 36% ხმას ნაციონალურ მოძრაობას მისცემდა 18% კი კოალიცია ქართულ ოცნებას ქრისტიან დემოკრატებს კი 3% მოგწონთ თუ არ მოგწონთ კითხვა პიროვნების რეიტინგს ეხება სადაც სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე ლიდერობს მას გამოკითხულთა 92% დადებითად ახასიათებს 60% გიგი გუგულავას 40% მიხეილ სააკაშვილს 55% ვანო მერაბიშვილს გიორგი თარგამაძეს 50%, ხოლო ბიძინა ივანიშვილს დადებითად 46% ახასიათებს. Როგორ შეაფასებთ ქვემოთ ჩამოთვლილთა საქმიანობას ამ კითხვაზე გამოკითხულთა 79% პატრიარქის საქმიანობას ძალიან კარგად აფასებს. Პატრიარქის შემდეგ კი ბიძინა ივანიშვილის და ვანო მერაბიშვილის საქმიანობას დადებითად გამოკითხულთა 12% აფასებს. მიხეილ სააკაშვილის რეიტინგი 8%-ა, ხოლო გიორგი თარგამაძის 3%. ამერიკის ეროვნულ დემოკრატიულ ინსტიტუტის საქართველოს ოფისის ხელმძღვანელის ლუის ნავაროს განმარტებით წინა კვლევასთან შედარებით ნაციონალური მოძრაობის მაჩვენებელმა 11% დაიკლო, ხოლო კოალიცია ქართული ოცნების რეიტინგი 8% გაიზარდა. Hold a significant lead over the opposition. However, that lead has declined since our February 2012 poll. შედეგებს ოქსფორდის უნივერსიტეტის საკონსულტაციო კვლევითი ცენტრიც აქვეყნებს, რომლის მიხედვითაც საქართველოს მოსახლეობის 53%-ს მიაჩნია, რომ მათი პრობლემების მოგვარება კოალიცია ქართულ ოცნებას შეუძლია. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის იმედი კი 30.7% აქვს. გამოკითხულთა უმეტესობა ძირითად პრობლემებად უმუშევრობას, სამუშაო ადგილების არარსებობას და სოციალურ პრობლემებს ასახელებს. Კადავარჩინოთ თერგი ამ სახელწოდების აქცია არასამთავრობო ორგანიზაციამ წმანე ალტერნატივამ დარიალის ხეობაში ჰესის მშენებლობის შეჩერების მოთხოვნით გამართა. გარემოსდამცველების პროგნოზით ჰესის პროექტი დარიალის ხეობის ლანდშაფტს შესვლის, რითაც ის კულტურულ, ეთნოგრაფიულ და ტურისტულ ფასეულობას დაკარგავს. ორგანიზატორებმა აქციაზე ხელმოწერებით შეაგროვეს პროექტი 11 კილომეტრიანი ხეობის 8 კილომეტრიან მონაკვეთზე მდინარე თერგის ნაკადის 90%-ის გვირაბში გადატანას ითვალისწინებს. Ჩვენი მოთხოვნა არის ის, რომ გაიზარდოს თერგის მდინარე თერგის კალაპოტში დატოვებული წყლის რაოდენობა, რადგან მდინარე ეტაპზე იგეგმება მხოლოდ წყლის 10%-ის დატოვება კალაპოტში, რაც ფიქრობ, რომ სულად გაანადგურებს თერგში ნაკადულის კარგავს და მთლიანად შეცვლის დარიალის ხეობაში ეკოსისტემას. სანამ ზოგადად ჰესის მშენებლობას დავიწყებთ და გადავწყვიტავთ, რომ ჰესი უნდა აღარ შენოთ, მანამდე უნდა იყოს სტრატეგიული განვითარების გეგმა, სწორედ დაწერილი საქართველოს ეკოსისტემის, რომლის მიხედვითაც ჩვენ მიმოქმედებთ, რომელიც იქნება სახელმწიფო პრაქტიკულად თუ საიდუმლოა და როგორ მიიღება. რაც შეეხება ამ ფესს და სხვა ფესებს, არანაესარგებელ სარგებლობს ეს ჰიდროელექტროსადგურის რაც მოსახლეობა ვერ გებულობს, ვერანაესარგებლობს და უფრო მეტიც პრაქტიკულად ჩვენ დარიალის ხეობას კლავთ და კარგავთ. მდინარე თევზს კარგავთ. ხელშეკრულება ხალხთან ჯონდი ბაღათურიამ ჟურნალისტებს ქართული დასის ახალი ინიციატივა გააცნო პარტიის ლიდერის განცხადებით ქართული დასის უმრავლესობით არჩევის შემთხვევაში პენსია 250 ლარი ხოლო ყველა მარჩენად დაკარგულისა და უნარ შეზღუდული პირის შემწეობა 230 ლარი იქნება ყველა წვრილმანი დანაშაულისთვის დაპატიმრებული პირი გათავისუფლდება შემცირდება პირობითი სასჯელისვა და ოჯახები გათავისუფლდებიან დაგროვილი კომუნალური და საბანკო დავალიანებებისგან ან ჩვენ თამშველი სამშოუ დღე უნდა იქნეს განხილული საპენსიო რეფორმა და მასშტაბური ამნისტია ხალხისთვის და კომუნალური დავალიანებების ჩამოწერა დაგროვილი კომუნალური დავალიანებების ჩამოწერა ეს ძალიან მნიშვნელოვანია და საბანკო დავალიანების საგან გათავისუფლება ასევე უდოს ვადების შემცირება ასევე შეკრებითობის პრინციპის გაუქმება.
არის შეუწყოთ საჯარო დისკუსიას ყველა მნიშვნელოვან თემაზე ჩვენ ჟურნალისტები ვართ. ეცადე დაინახო მეტი. ჩვენ მუდმივად ვამოწმებთ ფაქტებს. ჩვენ ჟურნალისტები ვართ. ეცადე დაინახო მეტი. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმოგზავნებთ სირიელი მუსლიმანი ძმები და ეროვნული საბჭო რუსეთსა და ირანს ასადის რეჟიმის მხარდაჭერის შეწყვეტისკენ მოუწოდებენ. ოპოზიციის წევრების განცხადებით მოსკოვმა და თეირანმა რეჟიმის ფინანსური და სამხედრო დახმარება უნდა შეწყვიტონ. სირიელი მუსლიმანი ძმების პირველი ანსამბლია თურქეთში გაიმართა. ოპოზიციონერების განცხადებით ასადის რეჟიმის შეცვლის შემდეგ სირიაში თითოეული მოქალაქის მშვიდობა გარანტირებული იქნება. მოუწოდებთ რუსეთსა და ირანს პატივიესით სირია ხალხს და შეწყვიტეთ სასტიკი რეჟიმის მხარდაჭერა. შეაჩერეთ ასადის ფინანსების, ლოჯისტიკითა და იარაღით უზრუნველყოფა. სერგეი ლავროვი დასავლეთის ქვეყნებს მოსკოვის შანტაჟში ადანაშაულებს. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით დასავლეთის სირიაში საერთაშორისო დამკვირვებლების მისიის მანდატის გახანგრძლივების ანაცვლოდ რუსეთისგან საგარეო გაეროს უშიშროების საბჭოს რეზოლუციის დამტკიცებას ითხოვს. გარდა ამისა, რუსეთის პირველმა დიპლომატმა კიდევ ერთხელ ღიად განაცხადა, რომ რუსეთის სირიის პრეზიდენტს მხარს არ უჭერს. ჩვენ მხარს ვუჭერთ კოფი ანანის სამშვიდობო გეგმას უშიშროების საბჭოს რეზოლუციასა და ჟენევის კომუნიკეს, განაცხადა ლავროვმა. საგარეო უწყებაში პრესკონფერენცია კოფი ანანის მოსკოვში დაგეგმილ ვიზიტამდე ერთი დღით ადრე გაიმართა. Конечно, вы слышали. ბევრჯერ ხსმენია გაცვეთილი ფრაზა, რომ სირიის პრობლემის გადაჭრის გასაგები მოსკოვის ხელშია. როდესაც ვეკითხებით, რას გულისხმობენ, პასუხობენ: თქვენ უნდა აიძულოთ ასადი თავისი ნებით გადადგესო, მაგრამ ეს არარეალურია. მანამდეც მითქვამს, აქ საუბარი არ არის ლოიალობაზე, თანადგომასა თუ არ მოწონებაზე. ასადი უბრალოდ არ წავა. არა იმიტომ, რომ ჩვენ ვიცავთ მას, არამედ მხოლოდ იმიტომ, რომ მას მოსახლეობის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი უჭერს მხარს. ჰილარი კლინტონი თითქმის ორწლიანი პაუზის შემდეგ ისრაელს ოფიციალური ვიზიტით სტუმრობს. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი იერუსალიმში პრეზიდენტ შიმონ პერესს შეხვდა. მოლაპარაკების მთავარი საკითხი რეგიონული უსაფრთხოება იყო. მოგვიანებით დაგეგმილია შეხვედრა ისრაელის თავდაცვის მინისტრსა და პრემიერ-მინისტრთან, რომელზეც განხილვის ერთ-ერთი მთავარი საკითხი ირანის ბირთვული პროგრამა იქნება. ვიზიტის ფარგლებში შეერთებული შტატების საგარეო უწყების ხელმძღვანელი პალესტინის ავტონომიის პრემიერ-მინისტრთანაც გამართავს მოლაპარაკებას. მაჰმუდ აბას კლინტონი მანამდე 6 ივლისს პარიზში უკვე შეხვდა. უფლებამოსილების შეჩერების შემდეგ რუმინეთის პრეზიდენტი თანამდებობის შესანარჩუნებლად კამპანიას იწყებს. ქვეყნის პარლამენტმა ტრაიან ბესესკუს იმპიჩმენტი მოითხოვა. 29 ივლისს მოსახლეობამ რეფერენდუმზე უნდა გადაწყვიტოს, დარჩება თუ არა ბესესკუ თანამდებობაზე. პრეზიდენტი ხალხს მხარდაჭერისკენ მოუწოდებს. მემარჯვენე ტრაიან ბესესკუს ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ვიქტორ პონტა უპირისპირდება. პრეზიდენტისთვის უფლებამოსილების შეჩერებას ევროკავშირი აპროტესტებს. დარწმუნებული ვარ, თქვენ მზადხარ უარი უთხრათ შეურაცხყოფას. მე არა თანამდებობის, არამედ ჩემი ქვეყნისთვის ვიქცი, ევროპული ღირებულებებისთვის. ძლიერი სიცხის გამო ათენში ტურისტებისთვის აკროპოლისი დახურეს. საბერძნეთის დედაქალაქში ტემპერატურამ 44 გრადუსს მიაღწია. აკროპოლის ყოველდღიურად ათასობით ადამიანი სტუმრობს. ქალაქის მუნიციპალიტეტის განმარტებით სიცხის გამო დამთვალიერებლებს შეიძლება ჯანმრთელობის პრობლემები შეექმნათ. აკროპოლისი რამდენიმე დღეში გაიხსნება. დორის ლესინგის ოქროს რვეული პირველად ქართულ ენაზე ნობელის პრემიის ლაურეატი მწერლის ფსიქოლოგიური წიგნი პალიტრაელის სერიის ფარგლებში გამოიცა. ფსიქოლოგიური რომანი ქართულად მწერალმა ირაკლი ლომოურმა თარგმნა. წიგნის პირველი ნაწილი ქართველი მკითხველისთვის უკვე დღეიდანაა ხელმისაწვდომი. თარგმნება და მარიან არის ბლოკებული გამოვიდა, იცით, აი ძალიან
სერიის 50 წიგნი, რომელიც უნდა წაიკითხო სანამ ცოცხალი ხარ, ფარგლებში მიიღო ნობელიანტი მწერლის, ერთ-ერთი დიდი თანამედროვე მწერლის დორის ლესინგის ოქროს რვეული. ეს არის პროექტი, რომელიც უკვე მეორე წელია ხორციელდება. Იქ დაკომპლექტებულია, მასში შესულია წიგნები, რომლებიც ორ წელიწადზე მეტია სახელდება მკითხველების მიერ. ყაზბეგის რაიონში გერგეტის სამების მონასტერში დღეს გერგეტობის დღესასწაული აღნიშნეს. ადგილობრივების გარდა გერგეტს, როგორც საქართველოს სხვადასხვა რაიონიდან, ასევე უცხოეთიდან ჩასული ტურისტები სტუმრობდნენ. 1980 წლიდან უცმიდესმა და უინტერესმა ილია მეორემ დღევანდელ დღეს სიყვარულის 30 წესა და მოსახლეობა ყოველი წლის 16 ივლისს ორ დღესასწაულს ერთდროულად ზეიმობს. Ეს მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, თუნდაც ხევისთვის, სრულიად საქართველოსთვის. დღეს არის გერგეტობა და ასევე სიყვარულის დღე, როგორც ჩვენმა უწმინდესმა თქვა. Და მართლაც ჩვენ ძალიან დიდი სიყვარული გვაქვს ხევის და თვითონ სამების და ყოველ წელს ვცდილობთ, რომ ჩამოვიდეთ და აღნიშნოთ გერგეტობა. ყველას მაგილოცავ დღევანდელ დღეს. 4 წელია დავდივარ ყაზბეგში გერგეტობაზე და ესეთი დღესასწაული საქართველოს ფარგლებით ბევრი არ ვიცი მე პირადად. დღეს მე ამით გემშტობებით ახალი ცხრაზე კი ნათია ლაზაშვილთან ერთად დაბრუნდება ნახვამდის.